მშვიდობისა სიყვარულით ნათესაებო მოყვასო, მშვიდობა გქონდეთ სამშობლოში, ოჯახში, სულში. ყველაფერი იქნება კარგად, ოღონდ ჩვენ გავმრავლდეთ, ოღონდ ჩვენი შვილები გამრავლდნენ, ბევრი შვილები იყოლიონ, ოღონდ ჩვენი შვილები, შვილიშვილები განათლდნენ, კარგად ისწავლონ, ეზიარონ ყველაფერ ქართულს, ქართულ ფასეულობებს ჩასწვდნენ, არაფერია დაკარგული, არაფერია დაკარგული, არც აი სულ ახლახან დაკარგული ცხინვალი და სოხუმია. შესაბამისად და დაკარგული და არც ძველ დროში, უფრო და უფრო ძველ დროში ისტორიული ძირძველი ქართული მიწებია დაკარგული, რომელთაც ჩვენი ხალხი გულის სიღრმეში, გულის ფიცარზე და მოგონებაში ატარებს. ყველაფერი იქნება კარგად, მე დარწმუნებული ვარ, დიდი აღმავლობა ელის ქართველ ერს გამლავრებისა და განათლებისა და აი ამ ფასეულობების ეროვნული ძირძველი 23, 30, 35, 40 საუკუნის წინანდელი ქართulis ძიებაში და პოვნაში თუ იქნებიან ჩართულები და ქრისტიანულ კულტურაში და ქრისტიანულ სარწმუნოებაში და ქრისტიანულ მოწესეობაში თუ იცხოვრებენ. მე ღრმად მწამს, რომ ძალიან დიდი პოტენციალი აქვს ჩვენ ერს, მეტადრე აი ამ ეპოქაში, როდესაც ხელმისაწვდომია ყველაფერი, არაფერია დამალული, უკვე შეიძლება ითქვას, ამოდის და ამოდის წყაროები, ამოდის და ამოდის ცნობები. ერთი მხრივ დიდი ბედნიერებაა, რომ გახსნილია მსოფლიო, ნუ თითქმის შეიძლება ითქვას ამ ეტაპზე გახსნილია ბიბლიოთეკები, არქივები და ასე შემდეგ და ხელი მიგიწვდება და რა თქმა უნდა ზოგი რაღაცა ჯერჯერობით ჩარაზულია, სადაც უამრავი საიდუმლოა. მე და გეგა ხვედელიძე, ჩემი მეგობარი და ჩემი თანამებრძოლი და ჩემი თანაავტორი გიახელით დღეს ისევ თქვენთანა ვართ, მუდამ თქვენთან ვიქნებით, არასოდეს არ მიგატოვებთ, თქვენ განკარგულებაში ვართ, ოღონდ დაგვიძახეთ, დაგვსაქმეთ, აი ჩვენს ყველა შრომას, პუბლიკაციას მოგაწვდით სიხარულით, ეს ეხლა ტელევიზიით შეიძლება აი კვირაში ერთხელ ერთი საათი ვისაუბროთ და თუ მიგვიწვევთ სადმე სიხარულით გიახლებით აკადემიურ გარემოში, ქრისტიანულ გარემოში, ქართულ გარემოში და თუ გნებავთ დილიდან საღამომდე ვისაუბროთ და საღამოს ვინადიმოთ კიდევაც. გეგა საოცარი ადამიანია, ტკბილმოუბარი და კეთილშობილი ადამიანი, კარგი ქართველი. ღმერთმა გაგახაროს, ჩემო გეგა, დიდი მადლობა ყველაფრისათვის პირველ რიგში, ესეთი კაი ქართველობისათვის და მერე უკვე ჩემთან მეგობრობისათვის. ჩვენ ვუბრუნდებით არსებით თემას, ეხლა კიდე სამი-ოთხი სიახლე მოგიტანეთ, აი გეგამ ზღვა მასალიდან შეიძლება ითქვას ორი სათლი სიახლე მოგიტანათ, გადაქექა ზღვა მასალა და მოიტანა ორი შეიძლება ითქვას ხურჯინი, მხოლოდ აი ამ ხელა კვლევიდან, რასაც უახლოეს ერთი საათის განმავლობაში მოგახსენებთ. მე პირველ კითხვას გეგას ესეც დავუსვამ, რა თქმა უნდა, ჩვენ ამაზე ბევრი გვაქვს საუბრო და გეგამ მინდა რომ მოგახსენოთ ამ თემაზე. რა იყო ის ძალა, ვინ იყო ის ძალა, რა იყო ის მიზანი, რომ ჩვენთვის მოეგლიჯათ ეს ძველი წარსული, ჩვენი ერის ნამდვილი სახელი მოეგლიჯათ, ჩემო გეგა, ჩვენი შეიძლება ითქვას, რომ ისტორია ესე გაენახევრებინათ და ისე დიდ ფასეულობაზე, როგორიც არის კარდუ, ისეთი დიდ ფასეულობაზე, რომელიც არის ქარ და ასე შემდეგ, არ გვესაუბრა, შეიძლება ითქვას საუკუნე. მოგესალმებით, მშვიდობას გისურვებთ წყალბაბას უხლისგან. ჩვენი კათოლიკოს პატრიარქის უწმინდესისა და უნეტარესის ილია მეორის 2012 წლის საშობაო ეპისტოლე სწორედ ეხებოდა ამ აღნიშნულ თემას, ქალდეა კარდუს თემას, ეხებოდა იმას, რომ საქართველოში საბჭოთა ისტორიოგრაფიის გავლენით და დიდი ძალისხმევით და სხვა დანარჩენი ძალების მიერ და მხრიდან მიმდინარეობდა ერიდან აი ამ მთავარი საფუძვლების წაშლა და დავიწყება რა, ქართველი ერი, ქართველ ერს ცდილობდა იმპერიული ძალები, იმპერიული მანქანა იყო ჩართული, რომ ქართველ ერს დაევიწყებინა თავისი წარსულით, როგორც წმინდა ილია მართალი ბრძანებს, რომ ერის გათახსირება იწყება მაშინ, როდესაც ის იწყებს თავის ისტორიას და ქართველი ერი, როდესაც ორიენტირებული არის მომავალზე, მან იცის, რომ აწმყო შობილი წარსულისაგან არის მშობელი მომავალისა და თუ წარსულისგან შობილ აწმყოს ვერ აცნობიერებ, რომ წარსულისგან არის შობილი და შენ რაღაცა. აი 2003 წლიდან რომ უნდოდათ ვიღაცეებს საქართველოს ისტორიის დაწყება და რაღაცა ახალი მოდერნისტული ერის ჩამოყალიბება საქართველოს ტერიტორიაზე, რომელიც სრულიად თავის ფესვებიდან იყო მოგლეჯილი და ამოძირკული, ხო? აი სწორედ ამას აკეთებდა და ამას აკეთებს ყველა ის მტვრული ძალა, რომ ქართველმა ერმა ვერ გააცნობიეროს თავისი რეალური არსი, ფუნქცია და დანიშნულება ამ სამყაროში, ანუ რისთვის განაგებს უფლის საიდუმლო განგებულებით, რისთვის არის რომ ამდენი იმპერია, ამდენი ცივილიზაცია, ამდენი კულტურა, ამდენი ერი და ქვეყანა მოისპო დედამიწაზე. მაგრამ ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის წილხვედრი ერი და ქვეყანა დღემდე არსებობს. დღემდე უძლებს და დღემდე ცოცხალია. დღემდე განაგრძობს არსებობას მრავალი განსაცდელის, მრავალი ჭირის, მრავალი უბედურების მიუხედავად, ქართველი ერი დღეს დგას, ქართველი ერი დღეს ცოცხალია და მიემართება მომავლისაკენ, რომელიც ჩვენ ერში საუკუნეთა წიაღიდან მომდინარე იმ სასოებით სულგუბობს, რომ ივერია გაბრწყინდება და ივერია დაამოწმებს ქრისტეს, ხო? აი ამითი ცოცხლობდა ქართველი ერის, ეს იყო, ესე ვთქვათ, იდეოლოგიური ხერხემალიც, ხო? ყოველთვის, რომ როგორც იოანე ზოსიმე ეს ქებაი და დიდებაი ქართულისა ენისაი გვასწავლიდა, ჩვენი ღირსი და ღმერთშემოსილი მამები გვიქადაგებდნენ, ჩვენი კათოლიკოს პატრიარქი ილია მეორე არაერთგზის ამაზე უქადაგია, რისთვის ინახავს უფალი ქართველ ერს? იმისთვის, რომ მან დაამოწმოს მესია. მან თქვას, როდესაც სამყაროში ყველგან ღვთის დამოწმებაზე უკვე ფიქრიც აღარ იქნება და სრული აპოსტასიის დრო იქნება, ანუ სრული ღვთისაგან განდგომილების დრო იქნება დედამიწაზე, როდესაც წყვდიადი მოიცავს კაცობრიობას და გაბატონდება ანტიქრისტე, აი სწორედ მაშინ ძლევამოსილი აღმდგარი და გაბრწყინებული ივერია დაამოწმებს მაცხოვარს, იტყვის რომ ეს არის ქრისტე, რომელსაც ჩვენ ვსასოებთ, რომლისთვისაც ჩვენ გვწამდა, რომლისთვისაც ჩვენ ჯვარს ვეცვით და ის, რომელიც თქვენ იწამეთ და იმჟამინდელმა კაცობრიობამ მიიღო და მიიღებს, ის არის ცრუ მესია, ანტიქრისტე, ჯოჯოხეთის, ესე იგი, წინაპირობა ყოველი იმისთვის, ვინც მას, ესე იგი, შეუდგება, ხო? ჩვენ შედგომილი ვართ ქრისტეს და განდგომილი ვართ ეშმაკს ნათლობის დადებული აღთქმით და აი ამ ჭეშმარიტების ერთგულება, ამ ჭეშმარიტების დამოწმება, ამ ჭეშმარიტებაში მყოფობა და ცხოვრება მართალ სარწმუნოებაში, ქრისტეს სარწმუნოებაში, რომელიც ერთადერთი გზა არის ღვთის სამეფოს სასუფევლის დამკვიდრებისა, არის მისია და დანიშნულება და ფუნქცია ქართველი ერისა და ის, რომ ჩვენ გვავიწყებენ ჩვენ წარსულს, ჩვენს ფესვებს, ჩვენს ისტორიას, ჩვენს ფუნქციასა და დანიშნულებას, აი სწორედ მიმართულია იქ, რომ ქართველი ერი ამ ფესვებს, ამ ფუნქციას, ამ დანიშნულებას გამოგლიჯონ და დეზორიენტირებული გახადონ, აქციონ დეზორიენტირებულ მასად, რაღაცა სტატისტიკურ ჯგუფად და არა ერთიან ჩამოყალიბებულ ცივილიზაციად და ერად, როგორადაც ის არის წარმოდგენილი ისტორიულ სიღრმეებიდან. ნახევარი წუთი უნდა ჩაგერთო. შენ ეხლა საოცარი რამე თქვი, უმნიშვნელოვანესი, რომ ჩვენ უნდა დავამოწმოთ მესია და უნდა ამ ენაზე შესაბამისად შევხვდეთ და ამ ხალხით. უკვე ჩავამატებ აი ამას შენის ნებართვით, რომ ჩვენ შეგვიძლია ჩვენი ქართული ენით დავამოწმოთ ასევე სამყაროს მთავარი საიდუმლო. ჩვენ შეგვიძლია ასევე უკვე როგორც ჩანს და საჩუქარია ღვთისა ქართული გენეტიკით და გენეტიკური კოდით დავამოწმოთ ეს საოცრება და უდიდესი სიძველე და ფასეულობა და ჩვენ შეგვიძლია დავამოწმოთ იმ არტეფაქტებით, რომელიც ამოვა და ამოვა და მე მოვუწოდებ ყველას, რომ გაასმაგონ არქეოლოგიური ძიებანი საქართველოში. მომიტევე, კარგად საუბრობდი, ეს უნდა მეთქვა, განაგრძე. აქედან გამომდინარე, ყოველივე აქედან გამომდინარე, რაც ჩვენი ისტორიული ფუნქცია და მისია რომ შევიმეცნოთ და გავაცნობიეროთ, აი ამ ფესვებში წვდომა და ამაზე ქონდა კათოლიკოს პატრიარქს მე რომ წეღან ვახსენე 2012 წლის საშობო ეპისტოლეში საუბარი, რომ ქართველმა ერმა უნდა შეიცნოს. უნდა მაპატიო, ერთსაც დავამატებ რა, დიდი ბოდიში, თქვენთან ბოდიში, თორე გეგა ჩემი მეგობარია. 2012 წლამდე როგორც მეუფემ მე ზუსტად ამ თემაზე ამიხსნა და მომიყვა. 2-3 დადგენილება არის სინოდისა და გადაწყვეტილება არის საპატრიარქოს განკარგულება, რომ საქართველოს ისტორია გაყალბდა, საქართველოს ისტორია გაყალბდა. აი მე გეგასაც მივაწვდი და აი რესურსში დავწერ, ინტერნეტ რესურსში ამ თარიღებს და დადგენილების ნომრებს. რასაც პატრიარქი მარტო ებრძოდა, შეიძლება ითქვას, სრულიად მარტო. პატრიარქის ძალისხმევით დაფუძნდა რეალური ისტორიის დამდგენი კომისია მიტროპოლიტი ანანია ჯაფარიძის ხელმძღვანელობით. ქართველოლოგიის კომისია. ქართველოლოგიის კომისია, ხო, ეს ხო შემთხვევით არ არის. მეუფეშიო იყო ქართველოლოგიის არის მე. და ცხონებული რის მაქვს გორდეზიანი კიდე. ეს ყველაფერი ეკლესიის მოღვაწეობით ხდებოდა. ოდითგანვე ასე იყო. ეხლა ჩვენი ეკლესიის მამები, გადამწერები, ექვთიმი ათონელი, გიორგი მთაწმინდელი, ექვთიმი ათონელს აქვს უღრმავესი გამოკვლევები, მე წინა გადაცემებში ნახსენები მაქვს, შეგიძლიათ მოისმინოთ. აი ქართველი ეთნოგენეზისის შესახებ, ქართველი ერის ჩამოყალიბების შესახებ უღრმავესი ისტორიული ცნობები აქვს მოწოდებული ექვთიმი ათონელს, ერთ-ერთ უდიდეს მამას მსოფლიო მართლმადიდებლობის ეკლესიაში, ივერონის მონასტრის დამფუძნებელს, ათონის წმინდა მთაზე და ასე შემდეგ. ანუ ეკლესია მოღვაწეობდა, ეკლესია აკეთებდა და დღემდე ეკლესია აკეთებს, მაგრამ აქ ერის ნებაც აუცილებელია. აუცილებელია ხელისუფლების ნება, აუცილებელია იმ ადამიანების ნება და იმ ადამიანების ქმედითი ჩართულობა, ვისაც აქვს ინტელექტუალური პოტენციალი, სულიერი პოტენციალი, ფიზიკური პოტენციალი, ფინანსური პოტენციალი. ჩვენ გაბნეული ვართ, აი როგორც ჭაობში, ჭაობი არის გაბნეული დიდ ველზე და არა აქვს მიმართულება წყალს, აი ესეა გაბნეული საქართველოში ეს ჩვენი ენერგია, ჩვენი ცოდნა, ჩვენი ესე იგი ყველანაირი რესურსები, რომლითაც შეგვიძლია რაღაცა შევცვალოთ, რაღაც გავაკეთოთ. საჭიროა ეს კალაპოტის მიცემა, რომ ეს წყალი დაიძრას და ერთი მიმართულებით წარიმართოს, რაც არის საქართველოს და ქართველი ერის აღმშენებლობა, საქართველოს შემეცნება, გააზრება და იმ ყოველივეს აღსრულება, რაზეც მე წეღან ვისაუბრე, რისთვისაც მოწოდებულია ხო ქართველი ერი და ეს ყველაფერი, ეს ისტორიული კვლევა-ძიებაც კომპონენტი და ნაწილი არის აი ამ საერთო ბრძოლისა და ამ მოქმედებებისა და ეს ძალიან კარგად იცის მტერმა უხილავმა პირველ რიგში და უხილავიც მსახურმა ხილულმაც ამ დედამიწაზე. და სწორედ ამიტომ ებრძოდა და ებრძვის და ამიტომ აყალბებს. სიცრუის მამა ვინ არის? ეს სიცრუის მამა ეშმაკია, ესე იგი ვინც აყალბებს, ის ეშმაკს ემსახურება, ხო? იმიტომ რომ სიცრუეს სიმართლეს სიცრუეც ახელდებს, სიცრუეს სიმართლედ და ამ ცნებებს აღურევს ერთმანეთში. ეს ხო შემთხვევითი არ არის, ამ ყველაფერს ხომ აქვს თავისი სულიერი ახსნა და მნიშვნელობა. აი სწორედ აქედან გამომდინარე, ასე უნდა გამოვსაზღვროთ, ასე უნდა შევიმეცნოთ ეს პროცესები, ასე სულიერი პრიზმაში ადამიანს უნდა ქონდეს სულიერი გონება, ხო? სასუფევლისეული გონება უნდა ქონდეს. სულიერ პრიზმაში, სასუფევლისეულ პრიზმაში უნდა ჭვრიტავდეს და განიხილავდეს მოვლენებს და ანალიტიკას აქედან გამომდინარე უნდა აღასრულებდეს, როდესაც არის მართლმადიდებელი ქრისტიანი სულის ცხონებაზე, სასუფეველზე ორიენტირებული და აი ასე როდესაც იაზრონებს ქართველი ერი და საქართველო, მაშინ ყველაფერს ნათელი მოეფინება და გაიაზრებს საზოგადოება და ხალხი, რისთვის იყო ეს ყოველივე, რისთვის გვემტერებოდა საუკუნეების განმავლობაში. მტერი ფიზიკურადაც გვანადგურებდა, იდეოლოგიურადაც გვწამლავდა, გვიყალბებდა სიცრუეს, გვაიძულებდა რომ გვერწმუნებინა. ეხლა ვიღაცებმა დაგვაჯერეს, რომ მაიმუნის შთამომავლობა ვართ. ზოგიერთი ოკულტისტები და ის ბნელი სატანური ძალები გვეუბნებიან, რომ უცხოპლანეტელები ხართ და ის მოხვედითო და აქო ადამიანებიო, ხო? ახალი თეორიები ჩამოყალიბდა ესეთი. ზოგიერთი ამბობს, რომ მიწის ქვეშეთიდან ამოხვედითო, ზოგი კიდე მრავალ სიყალბეს ამბობს, ეხლა თავს არ შეგანწყდა. რისთვის კეთდება ეს? რატომ ცდილობს ეშმაკი და მისი მსახურები, რომ სიცრუეს სიმართლე უწოდეს და სიმართლეს სიცრუე და ეს აღრევა მოხდეს? სწორედ იმიტომ, რომ აი ამ მთავარ მიზანს, მთავარ ნიშნულს, მთავარ ფასეულობებს და მთავარ ორიენტირებს მოწყვიტოს ადამიანი და დამოწმების საშუალება აღარ გააჩნდეს ქრისტიან ერს და ქვეყანას საქართველოს იმ ჭეშმარიტებისა, რაც უპყრია საუკუნეების განმავლობაში და ამასთან ბრძოლა თითოეული ჩვენგანის წმინდათა წმინდა მოვალეობაა და ეს არის ჩვენი დიდი პასუხისმგებლობა. და ამისთვის უნდა ვიბრძოლოთ და ამისთვის უნდა ვიღვაწოთ. და მათ შორის აი ეს რეალური ისტორიის დამდგენი კომისია, რაც წეღან ვახსენეთ, რაც შექმნა საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა, რასაც სათავეში უდგას მიტროპოლიტი ანანია ჯაფარიძე, ხო? ეს ზუსტად ამიტომ კეთდება და ამისთვის არის. ამაზეა ორიენტირებული და ამას დიდი თანადგომა და დიდი ხელშეწყობა ჭირდება საზოგადოების და ერის მხრიდან, ცხადია. ეხლა მარტო პატრიარქი და მარტო მეუფე ანანია და მისი გულშემოკრებილი რაღაცა რამოდენიმე ათეული პიროვნება ძალიან დიდ საქმეებს ესე რაც მასშტაბურია ვერ გააკეთებს დამოუკიდებლად. ნუ ღვთის შეწევნით აბსოლუტურად ყველაფერი შესაძლებელია, მაგრამ ღმერთიც ელოდება სინერგიას, ღმერთიც ელოდება ნების გამოვლინებას ადამიანებისგან და ეხა თუ ქართველი ხალხისგან ნება სულ სხვა მიმართულებებით იქნება, როგორც ხშირად არის ხოლმე, ეს მერე უკვე სასჯელის საქმეა და ხშირად ასეთ რაღაცეებს სასჯელები სდევს ხოლმე, რისგანაც ღმერთმა დაგვიფაროს და მესამედ ჩავერთები და მეც აღარ ქრისტეს მიერი გონება. აი რო ახსენა შემოგევლოს ჩემი თავი ხაზგასმისათვის, რო ახსენა გეგამ საქართველოს რეალური ისტორიის დამდგენი მუდმივმომქმედი კომისია, ამ კომისიის თავმჯდომარე რო ახსენა მიტროპოლიტი ანანია ჯაფარიძე, გთხოვთ იხილოთ მისი ერთ-ერთი უმთავრესი შრომა, რაც აი ამ ჩვენს თემას ეხება, ქართველთა ბიბლიური წინაპრები ადამიანიდან იესომდე ესეც ერთ-ერთი დიდი გარღვევა და ახალი სიტყვა იყო. აი ეხლა შეიძლება ითქვას 21 საუკუნეში, რომ ამ თემაზე ისევ დაიწყო ქართველმა ერმა საუბარი და დიდი მადლობა ისევ პატრიარქს და დიდი მადლობა მეუფე ანანიას აი ამ ღვაწლისათვის. კარდუზე და საწყის სამყაროზე გვესაუბრე, გეგა, შენი ახალი ცნობები, ახალი აღმოჩენები, აი ეს ფასეულობა და შეიძლება ითქვას, რომ აი დაპატარავებული ისტორიის ნაწილზე მოგვიყევი, ჩემო მეგობარო. ჩვენ ხა წინა გადაცემაში რა ფასეულობაა კარდუ, რა ფასეულობაა, რა არსია, რა წარსულია, რა ფესვებია, რა გენიაა, რომელზედაც შეიძლება ითქვას აკრძალული იყო. აკრძალული იყო საუბარი და გრიგოლ ორობაქიძეს ჰქონდა ეს კარდუს უწოდებდა ქართველთა თაურდმდგენს. გრიგოლ ორობაქიძეს უკვე პიროვნება პერსონიფიცირებულად ჰქონდა ეს კარდუ, პიროვნებად მიაჩნდა და უწოდებდა ქართველი ერის თაურდმდგენს აი ამ ფენომენს რა. და რა არის კარდუ და საიდან მომდინარეობს ზოგადად აი ეს ყოველივე ჩვენი ერის მთავარი ფესვები და ფუნდამენტები. ეხლა მე და ნუგზარს გვქონდა წინა გადაცემებში საუბარი ფუძე ერზე ვსაუბრობდით და ფუძე ქვეყანაზე, რომელიც იყო კარდუ და ჩვენ ვთქვით, რომ კარდუ სინონიმია ქალდეისა და კარდუ ქალდეა ეს ერთი არსის მატარებელი სიტყვებია, სხვადასხვა ტონალობაში გამოთქმული, სხვადასხვა ჟღერადობით და ლინგვისტური მოცემულობებით, მაგრამ ის არსობრივად ერთია. კარდუ ქალდეა, იგივე ქართუ, იგივე ქართლი და იგივე მომავალში საქართველო. ეს არსობრივად ერთი სიტყვებია და ჩვენ ვსაუბრობდით იმაზე, რომ იოსებ ფლავიუსის სიტყვით არა, რომ მოდის ნოეს კიდობანი და ჩერდება ქვეყანაში სახელად გორდი. გორდი გახლავთ კარდუ, ამაზეც ჩვენ გვქონდა განმარტება და ესე იგი კარდუ იგივე ქალდეა მოგახსენეთ. და შესაბამისად იქ მყოფი ფუძე ერი, რომელიც ცხოვრობს ნოედან ბაბილონის გოდოლის დარღვევამდე, ანუ ერთ პირი და ერთ ენაზე მეტყველი კაცობრიობა, როგორც ეს წმინდა წერილში წერია დაბადებაში. აი ეს არის ერთიანი საზოგადოება, ერთიანი ხალხი, ერთი ენის, ერთი ცნობიერების მატარებელი, ერთ რეგიონში მცხოვრები, რომელიც არის ზემო შუამდინარეთი, არარატის, იგივე ურარტუს, იგივე კარდუს მთის გარშემო და მიდამოებში, ვანის ტბის მიდამოებში მცხოვრები ერი და საზოგადოება ფუძე ერი, როგორც ჩვენ ვუწოდეთ, სანამ მოხდებოდა ერებად და ენებად დაყოფა და დაშლა კაცობრიობისა, აი სწორედ ის არის წარღვნამდელი ცივილიზაციის საწყისი. დედამიწის ცივილიზაციის აკვანსა და ჭიფს ეხლა მრავალი მეცნიერები უკვე მეტნაკლებად თანხმდებიან, რომ კავკასიას უწოდებენ, არა? ეს არის სწორედ ის სამხრეთ კავკასიის რეგიონი, საიდანაც ეს ყოველივე დაიწყო წარღვნის მერე და ამაზე ჩვენ წინა გადაცემები ჩავწერეთ. აი ეხლა უკვე ჩვენ დღეს უნდა ვისაუბროთ წარღვნამდელ ქალდეაზე, წარღვნამდელ კარდუზე, რას აძლევს ამ ყოველივეს რისი გაგრძელება ეს ყველაფერი, რაზეც მე ეხლა ვილაპარაკე, რა. აი მხითარ აირავანეცი არის ესეთი სომეხი ისტორიკოსი, მეთორმეტე, მეცამეტე საუკუნეებში მოღვაწე სომეხი ისტორიკოსი. ეხლა ზოგიერთს მიაჩნია, რა თქმა უნდა, და სამართლიანადაც, რომ სომხეთში, სომხურ მეცნიერებაში, მე ეხლა ეთნოსზე და ერზე ღმერთმა დამიფაროს, აბსოლუტურ ულწრფელობით ვიძახი, არავითარი პირიქით, ხო, ყველანაირად მომხრე ვარ მე იმისა, რომ კაცთმოყვარეობა ვრცელდება ყველა ერზე და ყველა ადამიანზე, ვინც ადამიანის შთამომავლობაა ამ ქვეყანაზე და არავითარ შემთხვევაში ეს რაღაცა სხვა გაგებით მე ამას არ ვიძახი, მაგრამ ნუ თქვენ მოგეხსენებათ კარგად, რომ ეხლა სომხურ ისტორიოგრაფიაში მრავალი სიყალბე და მრავალი ანტიქართული მუშაობდა და მუშაობს დღესაც. ეს ჩვეულებრივი ნაწილი არის მათი პოლიტიკისა, როგორც რუსულმა წითელმა ისტორიოგრაფიამ გააკეთა ეს ანტიქართული მოვლენები, იგივე რასაც აკეთებენ თურქული სპეცსამსახურები, ამ აჭარას რომ ეხლა თვითონ ითვისებენ და ასე შემდეგ. ნუ ეს ზოგადად ეს თანამედროვე და არა მხოლოდ თანამედროვე პოლიტიკის ნაწილებია და ეს ძალიან ცუდი იმპერიალისტური და სხვა დამოკიდებულებებია, მაგრამ აი ეს ადამიანი, ვინც მე მახსენე, მხითარ აირავინეცი მეთორმეტე-მეცამეტე საუკუნეში მოღვაწე პიროვნება ამბობს, რომ ესე იგი ძველ აღთქმაში წერია, რომ სეითს, რომელიც იყო ადამისა და ევას შვილი სამოთხიდან გამოძევების შემდეგ, ყავდათ მათ შეითი, სეითი, სხვადასხვანაირად იწოდება ეს სახელი. ერთი და იგივეა ესეც, როგორც წეღან ვთქვი მე, კარდუ, ქარდუ, ასეთ სეითიც სხვადასხვა წყაროებში და სხვადასხვა იმებში სხვადასხვანაირი გამოითქმება, მაგრამ არსობრივად სეთი, სეითი, ხო, ეს არის პიროვნება ადამიანისა და ევას ძე. ამ პიროვნებას ბიბლიაში წერია, რომ ყავდა შვილი ენოში, ენოსი იგივე, რომელიც არის ესე იგი მართალი ღვთისმოსავი, ანუ ღვთისშვილთა წინაპარი არის, ვისგანაც ესე იგი სეითის შვილები, ესენი არიან ღვთის შვილები, ვისაც აკრძალული ქონდა კაენის შვილებთან შერევა და ვისთან აღრევამაც გამოიწვია მერე ბუმბერაზების და იმ გადაგვარებული ადამიანების დაბადება დედამიწაზე, რის გამოც წერია ბიბლიაში, რომ მოხდა წარღვნა და დაქცევა იმის, რა ქვია, იმ წარღვნამდელი ცივილიზაციისა და ახლის დაბადება ნოეს ოჯახიდან. მაგრამ იქვე წერია, რომ სეითს ეყოლა ენოსი და ძენი და ასულები. ასეა მოხსენიებული დაბადებაში. და ამ ძენს და ასულებს, ძეებს და ასულებს არ აკონკრეტებს ძველი აღთქმა, იმიტომ რომ საერთოდ ძველ აღთქმაში ესე არის, რომ ცენტრალურ ფიგურებზე, ცენტრალურ პიროვნებებზე კეთდება აქცენტი, ხო? ბიბლია იწყება დაბადებით და მთავრდება აპოკალიფსით, ანუ ძველი და ახალი აღთქმა და მთელი კვინტესენცია და არსი წმინდა წერილისა, ეს არის ღვთის სამეფო, ღვთის სასუფეველი. იწყება ედემის ბაღიდან, მთავრდება ზეთით ჩამომავალი იერუსალიმით, რომელიც არის ესე იგი ღვთის სამეფო, რომელიც მოვა დედამიწაზე მეორედ მოსulis შემდეგ და მარადიულად იარსებებს. აი, მთელი არსი და ამოცანა ქრისტიანის ცხოვრებისა და წმინდა წერილის მთელი არსი და ამოცანა არის ღვთის სასუფეველი. და ამისთვის ეს არის ჩვენი ყოფიერების არსი და აზრი და ამოცანა და მნიშვნელობა და შესაბამისად, ვინც ამასთან არის კავშირი და ვინც ამ კონტექსტში არის საჭირო ბიბლიურად, სწორედ მათი სახელებია მოხსენიებული წმინდა წერილში, ძველ და ახალ აღთქმაში, აი ესე პიროვნებებზე არის. ეს ხო არ არის ისტორიული ნაწარმოები ბიბლია, ეს არის წმინდა წერილი, რომელსაც აი ეს ფუნქცია აქვს, რაც მოგახსენეთ. მაგრამ აქვე მასთან ერთად არსებობს სხვა წყაროები, სხვა გადმოცემები, ანუ ბიბლიის მიღმა, მაგრამ ის რაც არ ეწინააღმდეგება ბიბლიას, ეს კარგად უნდა ვიცოდეთ, არსებობს მთელი რიგი წერილები და ნაშრომები, რომლებიც პირდაპირ წინააღმდეგობაში მოდის წმინდა წერილთან, წმინდა მამათა გადმოცემებთან, ეკლესიის სწავლებასთან, ამას მწვალებლობა ეწოდება მართლმადიდებლურ ენაზე და ეს არის მომაკვდინებელი ცოდვა, ადამიანის სულის წარმწმენდელი ცოდვა. ეს ამისგან ღმერთმა დაგვიფაროს ყოველი, ეს არის საშინელება. მაგრამ ამაზე არ არის აქ საუბარი. არსებობს ასეთი წყაროები, ისტორიკოსები, სწავლულები, მეცნიერები, გადმოცემები, სადაც სხვა რაღაცეები წერია, რაც ბიბლიაში არ არის მოხსენიებული, მაგრამ არ მოდის წინააღმდეგობაში. აი ერთ-ერთი ასეთი გადმოცემა არის ამ ხითა რა ირევანეცის, რომ ენოსის გარდა იმ ძენსა და ასულებს შორის, რომელიც მოხსენიებულია, რომ ყავდა სეითს შვილები, იყო ერთ-ერთი ალავი, იგივე ალავროსი, ნუ ეს ბერძნული სახელწოდება, გაბერძნულებული ფორმა ალავისა, ალავროსი. აი ეს ალავროსი ხდება დამფუძნებელი ქალდეისა. ანუ ალავროსი აფუძნებს ქალდეას და ეს ქალდეა არის ის ღვთისშვილთა საცხოვრის და ალავროსი ამავდროულად არისო, ისო რა ქვია, დაბადე იმაშიო რა ქვია, მნათობ, ანუ ეს მნათობების შემსწავლელი, დამწერლობის შემომღები, კულტურის კულტური, მეცნიერი, ხო, აი ზუსტად მეცნიერი. კულტურისა და ცივილიზაციის მომტანი არის და ანუ ეს ქალდეა არის კულტურისა და ცივილიზაციის წარღვნამდელი ის კერა და ფუძე, სადაც არის აი ეს ვარსკვლავმრიცხველობა, დამწერლობა, მეცნიერება, სადაც არის კულტურა, ხელოვნება, ანუ სხვადასხვა ფორმები. ეხლა წარღვნამდელი ცივილიზაცია საერთოდ უნდა ვიცოდეთ, რომ ძალიან მაღალი ცივილიზაცია იყო. ეს არ იყო ისეთი, რომ აი ეხლა რომ უნდათ ვიღაცეებს დაგვანახონ ჩვენ, რომ პირველყოფილი ადამიანი გამოქვაბულში ცხოვრობდა და იმას რა ქვია, მეხი დაეცა ირემს და მერე გაიგო რა არის ხორცის გემო. ხო, აი ასეთი სისულელეებით ტენიან, ხო, თანამედროვე ისტორიოგრაფიას. ეს ყველაფერი უნდა დავივიწყოთ, ანუ ეგ ჩვენ საუბარი ეხლა ბიბლიურ ისტორიაზე გვაქვს. ის წარღვნამდელი ცივილიზაცია იყო უმაღლესი კულტურისა და ცივილიზაციის ადამიანები იყვნენ და კაენის შტოში თუბალი წარმოიდგინეთ, რომ წარღვნამდე მეოთხე, მეხუთე საუკუნეში უკვე რკინას ამუშავებს, გეგა. ლითონმცოდნეები არიან და მერე წარღვნის მერე დასჭირდა დაახლოებით რამდენი, თითქმის 20 საუკუნე დასჭირდა იმას წარღვნის მერე, რომ ისევ მიეგნო კაცობრიობას რკინის დამუშავებაზე და რკინის ტექნოლოგიაზე და მანამდე საოცარი გონება იყო, საოცარი ცოდნა იყო და ის 80 საუკუნი, 8000 წლის ქვევრი, 8000 წლის ქვევრი, რომელიც ჩვენ გვინახავს და გვიხარია და გვიამაყება ჩვენში ნაპოვნი და აი მაშინ რო გაკულტურდა, ესეც წარღვნამდელი არტეფაქტია, მე ყველას მინდა კარგად გამიგეთ. წარღვნამდელია, ცხადია. რომ აი ვიხელმძღვანელოთ ბიბლიური დათარიღებებით. და შესაბამისად აი ეს პიროვნება, ეს სომეხი ისტორიკოსი მე-13 საუკუნისა. სხვათა შორის ჩაგერთვები დიდი ბოდიში, რამდენჯერ შეგაწყვეტინე, შენდობას ვითხოვ. ეგ ადამიანი ამბობს განსხვავებით სხვა ავტორებისაგან, რომ ფარნავაზმა შექმნა ანბანი და არა ხო, აი მაგალითად, ანუ წარმოიდგინეთ, რომ ადამიანი ცდილობს, რომ რაღაცა სიმართლის ობიექტური იყოს, ხო, ობიექტური იყოს. თან არაფერი არ ამოძრავებს ამ მხრივ, მაგალითისათვის, როცა საუბარია ბიბლიურ ისტორიაზე. ბიბლიურ ისტორიაზე საუბრობს იმ ცნობებით, რაც ცნობებიც აქვს. შენდობას ვითხოვ. ამბობს ეს მխითარ ერევანეცი, რომ ესე იგი ეს იყო ღვთისმშვილთა მთავარი, ეს ალავი, ალავროსი, რომ ის იყო ქალდეის დამფუძნებელი, რომ ქალდეა იყო ღვთისმშვილთა საცხოვრისი და სივრცე, ღვთისმშვილებს შერევა ქონდათ აკრძალული, მოგეხსენებათ, კიდე წეღანაც ვთქვი მე კაენის მოდგმასთან, კაენიტებთან, ანუ აკრძალული იყო ამ ორი ადამიანის, ანუ ეს იყო წმინდა მოდგმა, ანუ ენოშის მოდგმა, სეითის ეს შთამომავლობა, რომლებიც ესე იგი ინახავდნენ სულიერებას, ინახავდნენ სულიერ სიწმინდეს და იყო კაენიტები, რომლებიც იყვნენ მიწიერებაზე, მატერიაზე ორიენტირებულნი, იყვნენ ამასოფლიურები აზროვნებით, ცნობიერებით და მათი აღრევა ბიბლიურად აკრძალული იყო. როდესაც მათი ერთმანეთში აღრევა დაიწყო და დაიბადნენ გოლიათები, ანუ ბუმბერაძები, ხო? და ამაზე წერს სხვადასხვა მამებს აქვთ, აი მაგალითად იმას წმინდა ნიკოლოზ სერბს აქვს ძალიან საინტერესო წერილი აი ამ ბიბლიურ გოლიათებზე და ვისაც შეგიძლიათ, ვისაც გაინტერესებთ ეს წაიკითხოთ, ვინ იყვნენ და რას წარმოადგენდნენ გოლიათები. სხვა შორის ნაპოვნიც არის რაღაცა პოულობენ ხოლმე, მაგალითად წვივის ძვალია ნაპოვნი, როგორც გამიგია რაჭაში, რაღაცა 2 მეტრიანი თუ რაღაც ესეთი რაღაცები ეს არსებობს ესეთი არტეფაქტები და ესეთი მატერიალურად გამოხატული აღმოჩენები, რომ ვიღაცამ ჩვენ იმაში მეზღაპრეობაში ბრალი არ დაგვსდოს. ეხლა ამებზე პერიოდულად იმიტომ ვამახვილებ ხოლმე ყურადღებას, იმიტომ რომ მრავალი ჩასაფრებული მრავალს ისმენს და თავის მცდარ პოზიციებს გამოხატავს არასწორად. აი ამიტომ. და ესე იგი ერთ-ერთი ეს ალავი, რომელიც იყო ამ ქალდეის დამფუძნებელი და ეს იყო ძველი აღთქმის, უფრო სწორად ეს იყო წარღვნამდელი ქალდეა, ხო, რომელიც არის საფუძველი წარღვნის შემდგომი ქალდეისა, კარდუ და ქალდეა რომ სინონიმებია მოგახსენეთ და იოსებ ფლავიუსის სიტყვაც ჩავრთე, რომ გორდი ქვეყანა არის გორდი, იგივე კარდუ, იგივე ქალდეა, სადაც ნოეს კიდობანი ჩერდება. ანუ იქ სადაც დაიწყო ყოველივე ედემის ბაღიდან ადამიანთა გამოდევნის შემდეგ და სადაც დაფუძნდა ეს ღვთისმშვილთა საცხოვრისი ქალდეა, სწორედ იქიდანვე იწყება კვლავ ათვლა, ანუ ნოეს ოჯახი არის ის ადამიანი, რომელიც სწორედ იმ ქალდეურ ცნობიერებას, იმ ედემურ ცნობიერებას, იმ პირველ ცნობიერებას ინახავს, რომელიც გააჩნდათ პირველ მშობლებს, რომლებიც არ აღირივნენ ამ კაენიტებთან და არ მოხდა მათი ცნობიერების გამიწიერება, გამატერიალურება, გადაგვარება, გადაჯიშება, ხო? აი ეს ოჯახი ინახავს ამ ცნობიერებას და ნუ ნოეს კიდობნის ისტორია ყველამ კარგად იცით, საიდანაც კვლავ იწყება ყველაფერი კარდუს მთიდან, იგივე არარატის მთიდან, ურარტუს მთიდან. და კვლავ იქიდანვე იმ პირველი ქალდეის ტერიტორიიდან იწყება უკვე შემდგომი მეორე ქალდეა. აქვე არსებობს ავტორი ძველი ბეროსი, რომელიც არის ბაბილონელი, ესე იგი ქალდეველი ავტორი. ეს ბეროსს აქვს მრავალი ესეთი ნიუანსური მომენტი, რაც ესე იგი შეიძლება მართლმადიდებლისთვის შეიძლება კი არა მიუღებელია. ხო, დაუშვათ ამბობს რაღაცა ზღვიდან ამოვიდა ადამიანი რაღაც დაარსდა და ანუ არის, მაგრამ მე ერთ-ერთ წინა გადაცემაში ვილაპარაკე მირჩა ელიადეს შესახებ, რომელსაც აქვს ესეთი ავტორი არის მირჩა ელიადე, რომელსაც აქვს ესეთი საინტერესო წიგნი ძალიან მითის ასპექტი. და იქ განიხილავს, რომ ესე იგი აი მითებში დალექილი ინფორმაციები, მითებში დალექილი არტეფაქტები, მითებში დალექილი ძველი ცოდნები მითოლოგიზირებული სახით შემდგომში სხვადასხვა ფორმით რეალიზირდებოდა. ერთ-ერთი ამისი მაგალითი არის პრომეთე ამირანის მითი, რაზეც ზვიად გამსახურდიას აქვს კარგი ნაშრომი, რომ აი პრომეთესა და ამირანში იგულისხმება ის ძველი კაცობრიობა, ის სწორედ ის ქალდეული, სწორედ ის პროტოქართული, ეხლა ასე უწოდებენ ხოლმე. ეს ცოტა სხვანაირი ტერმინია, მაგ შეიძლება მასზე საუბარი, მაგრამ აი ეს ჩვენი წინაპრების ის კულტურა და ცივილიზაცია სწორედ არისო მიჯაჭვული ამირანი კავკასიონზეო, ხო? არა კონკრეტული ადამიანი მართლა, რომელიც კლდეზე მიაჯაჭვეს და ყოები ღვიზლს უჭამენ, მაგრამ ეს არის სიმბოლო. მითოლოგიზირებული სიმბოლო იმ რეალური ისტორიული წინასახისა, არტეფაქტისა, იმ ყოველივესი, რაც რეალობაში ისტორიულად არსებობდა. აი სწორედ ამ ფორმით და ასეთნაირად ბეროსი სწორედ თავისებური მითოლოგიზირებული ენით წერს ძველ ქალდეაზე, რომელიც არსებობდა წარღვნამდე, ბეროსი ამბობს, ეს იყო წარღვნამდელი ცივილიზაცია და ქალდეა იყო, ესე იგი ბეროსი წერს, რომ ესე იგი წარღვნამდელი კულტურის ცენტრი, როგორც წეღან მე ვილაპარაკე, წარღვნამდელი ის ცივილიზაციის აკვანი, წარღვნამდელი კულტურის ცენტრი, სადაც იყო ეს მნათობთა აღრიცხვა, მარსკვალმრეცველობა, დამწერლობა, ხელოვნება და კულტურა და ცივილიზაცია. ყოველივე ეს ევსები კესარიელიც იმოწმებს, საეკლესიო ავტორი ევსები კესარიელი ბეროსის აი ამ ცნობას და ევსები კესარიელი ამბობს, რომ ბეროსს ყავს მოხსენიებული 10 ქალდეველი მეფე. აი ამ მსგავსად იმისა, როგორც ზუსტად ძველ აღთქმაში მოხსენიებულია 10 პატრიარქი, 10 მამამთავარი, 10 ის ადამიანი, რომელიც ადამიდან ნოემდე არსებობს. კონკრეტული სახელებით 10 ადამიანია, მსგავსად იმისა, როგორც ბეროსი წერს, უბრალოდ ბეროსი მათ უწოდებს მეფეებს. და თუ ძველი აღთქმისეული ეს 10 პატრიარქი ცხოვრობდა ასეულობით წელი, რამოდენიმე ასეული წელი. ნუ ბეროსს უწერია, რომ ესენი ცხოვრობდნენ 10,000-ობით წლებიოდ. ეხა ბიბლიურად 10,000 წელი სულ არ არის ეს სამყარო, 7764 თუ ესეთი პერიოდია, რაც არსებობს მატერიალური სამყარო ბიბლიური ათვლით. შესაბამისად, ესე იგი, ბეროსის ეს ცნობები თანხმობაში არის ბიბლიასთან იმ გაგებით, რომ ეს არის მითოლოგიზირებული ცოდნა ბიბლიური ცნობისა და აი ეს მխითარ აირევანეცი ბეროსი, ეს ევსები კესარიელთა და სხვათა ცნობები ერთობლივად გვაძლევს სურათს, რომ აქ ზემო შუამდინარეთში, კარდუს არარატის მთის მიდამოებში, ვანის ტბის ირგვლივ, აი ამ არეალში არსებობდა ის პირველი კულტურისა და ცივილიზაციის მთავარი ფუძე და კერა, რომელსაც ეწოდებოდა ქალდეა, რომელიც შემოღებულია პიროვნებისა, რომელსაც ეწოდებოდა ალავროსი და ეს ალავროსი იყო ადამიანის შვილიშვილის შეითის შვილი, რომლისგანაც დაიწყო დედამიწაზე ვარსკვლავთა აღრიცხვა, ასტრონომია, დამწერლობა, მთელი კულტურისა და ცივილიზაციის აღორძინება და განვითარება და ეს გრძელდებოდა იქამდე, სანამ არ მოხდა წარღვნა, სწორედ იმის გამო, რომ მათი შერევა მოხდა კაენიტებთან და ეს აღრევა, რაზეც წეღან მოგახსენეთ. აი ეს ცნობები და ეს ცივილიზაციური ნიუანსები, რაც მე წეღან ვილაპარაკე, ბიბლიურ ისტორიასთან თუ ჩვენ წინააღმდეგობაში არ გვინდა რომ მოვიდეთ, ჩვენ უნდა შევაფასოთ მთელი ჩვენი წარსული, მთელი ჩვენი ისტორიული გამოცდილება, ძველ ავტორთა ცნობები, ძველ ავტორთა გადმოცემები, თუნდაც მითოლოგია, თუნდაც ის წარმართი სწავლულების ჩანაწერები, მაგრამ ეს ყველაფერი ერთობლიობაში უნდა გატარდეს და უნდა გაშუქდეს მართლმადიდებლურ პრიზმაში. ანუ მართლმადიდებლური ბიბლიური სახარებისეული ცნობიერების პრიზმიდან გამომდინარე უნდა შეფასდეს, უნდა გაიფილტროს, რო იტყვიან და აი სწორედ ასე უნდა მიეწოდოს ჩვენს აუდიტორიას და ქართულ ხალხს. აი ეს არის დღეს ჩვენი ამოცანა და ჩვენი მიზანი და სწორედ ამაზე ბრძოლის, ამისთვის მოღვაწეობისთვის უნდა იყოს მოწოდებული თითოეული ის ისტორიკოსი, ის სახელისუფლებო ელიტაც მათ შორის, რომელსაც დიდი ინტერესი მაინც და მაინც არ გააჩნია, რომ ეს ყოველი რაღაც პოპულისტურ იმებზე მე არა მაქვს საუბარი. ანუ ქმედითად რომ ამ ყოველივეში იყოს ჩართულობა და ქმედითად რომ ჩვენ ამ ყოველივეზე შედეგიერი, ნაყოფიერი შრომა და მუშაობა რომ გაგვაჩნდეს, ჩვენ გვმართებს რაღაც ერთობლივი, თანამდგომი, თანამუშაკობით აღსრულებული რაღაც სამუშაოები, რაც შემდეგ კეთილნაყოფს აუცილებლად გამოიღებს რა. ათი მადლობა ჩემო მეგობარო, გაგახაროს ღმერთმა, მშვენივრად ძალიან ბევრი საკითხი მშვენივრად ჩამოაყალიბე. დრო, მომენტი, გარემოება, კარგად გამიგეთ. მე მინდა რომ მოვიწვიო ვინმე ადამიანი, ვისაც დავუმეგობრდებით მე და გეგა და გეგა რამდენიმე ფრონტზე იბრძვის, მუშაობს, მოგეხსენებათ, ხან სოფლად არის, ხან ქალაქად არის, მრავალშვილიანი მამაა. მეც ასევე რამდენადმე შეიძლება ითქვას, რომ მსგავსი სამსახურები მაქვს და თუ ვინმე ადამიანი დაგვეხმარება და ჩვენ ლექციათა კურსს წიგნად, ბროშურად გადააქცევს, დავეხმარებით მაქსიმალურად, ავუნაზღაურებთ აი ამ შრომას და ასე შემდეგ. კარგად გამიგეთ. ხო. ქალდეის თემაზე, აი ამ თემაზე, ამ კუთხით დანახულ ქალდეაზე და ამაზე რედაქტორს, კორექტორს გამოგვეხმაურეთ და დიდ საქმეს გაგვიწევთ და დაგლოცავთ და მადლობას გადაგიხდით. მე ეხლა რაც გეგა მისაუბრა, აი ამის გეოგრაფია მინდა განახოთ. ამის გეოგრაფია და მოკლედ აი მაქსიმალურად ლაკონურად შემოვსაზღვრავ აი ამ საკითხს რა. მოკლედ, ძალიან მოკლედ. ამ ქვეყნიური სამოთხიდან ყველა აი ამ მოვლენას ეხლა თქვენთან ერთად განვიხილავ. პირველ რიგში მივესალმები რამდენიმე ადამიანს, რომელთაც ასევე ძალიან უყვართ საუბარი ქართულ ფასეულობაზე, ქართულ ლოგოსზე და მე მათ ძალიან დიდ პატივს ავცემ. და ერთ-ერთ ადამიანს მათ შორის ჩემგან ძალიან პატივცემულს და რო ვამაყობ მასთან ნაცნობობით და მეტ-ნაკლები შორიახლო მეგობრობით, მივმართავ შემდეგ რაღაცას, რომ თუ ჩვენ ვერ ვიპოვეთ ამქვეყნიური სამოთხე და თუ ამქვეყნიური სამოთხე აქ დედამიწის ზურგზე არ არსებობდა, მაშინ ჩვენ უდავოდ ვიპოვნეთ ის ადგილი, ის გეოგრაფიული მიდამო, რომელსაც აღწერს მოსე წინასწარმეტყველი ბიბლიაში, დაბადებაში. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, მოსე წინასწარმეტყველი საოცრად ზედმიწევნით აღწერს ამქვეყნიური სამოთხის, ანუ ედემის ბაღის, ანუ ადამისა და ევას საცხოვრის. კონკრეტულად მე მინდა გითხრათ, რომ ეს ადგილი იყო აი აქ. ეს არის ედემის ბაღი, რომელიც მდებარეობდა სასპერეთში, ბაგრატიონების მამულში, შუა გზაზე, ქალაქ კარნუსა, ანუ კარნი და ქალაქ სპერსა შორის. აი ამ ადგილას. აი აქედან გამოედინება მდინარე ჭოროხი, აქედან გამოედინება ერთ-ერთი შენაკადი მდინარე ევფრატისა, აქედან გამოედინებოდა და მე განახებთ მაგ ადგილს და ჩაედინებოდა სანამ გადააგდებდნენ მდინარე არაქსი და შესაბამისად მრავალი საუკუნის წინ გამოედინებოდა ასევე ტიგროსი, რომელიც გადაგდებული იქნა მრავალწილად ევფრატის აუზში. შესაბამისად აქ მე მინდა გითხრათ, რომ ხუთ ტოპონიმს ქვეყანას, სახელმწიფოს იმ ეპოქისას აღწერს და ახსენებს მოსე წინასწარმეტყველი. შესაბამისად ხუთ ჰიდრონიმს ახსენებს და სამ გეოლოგიურ მადანს აღწერს. ჩვენ ეს ყველაფერი ვიპოვნეთ. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, დაინტერესებული ადამიანი მოვიდეს და დეტალურად მოუყვებით. ედემის ბაღი, ამქვეყნიური სამოთხე მდებარეობდა აქ. გამოძევების შემდგომ, მაგალითისათვის არის ესეთი წიგნი, იუბილეთა წიგნი, რომელიც რიგ ქრისტიანულ ქვეყნებში კანონიკურად არის მიჩნეული. წერია, შენ ხარ ჩემი ბატონი, აი სიახლეს გეუბნები, სულ რაღაც ორი დღის ამბავს აღმოჩენისას, რომ წერია, რომ განდევნილ იქნენ ადამი და ევა ამქვეყნიური სამოთხიდან და წავიდნენ ისინი საცხოვრებლად ქვეყანაში სახელად ელდადი. ელდადი. შესაბამისად ელდადი ძალიან გავს სიტყვას ევლატი, რომელიც ნახსენებია უკვე ბიბლიაში და ევლატი არის სინონიმი სიტყვისა ხალიბეთი. ხავილა, ესეც ნახსენებია ეს სიტყვა. შესაბამისად, აქედან გამომდინარე ელდადი იქვე ძალიან ახლოს ედემის ბაღიდან არის ხალიბეთი. ჩავთვალოთ, რომ ეს არის ამქვეყნიური უკვე შესაბამისად არა ამქვეყნიური, არამედ ეს არის ბაგრატიონების მამული. ანუ ბაგრატიონების მამულში გრანდიოზული მიწა იყო, აი უფრო დიდი ვიდრე დღევანდელი შიდა ქართლი წარმოიდგინოთ. აი ამ მამულში გაატარეს ცხოვრება, დანარჩენი ცხოვრება ადამიანმა და ევამ. აი მოგაწვდით აი ამ ადგილს, აი აქ ცხოვრობდნენ. და იქვე იმ წიგნში არის ნახსენები, რომ ისინი დამარხულ იქნან იმ ადგილას, სადაც შესაბამისად დაიბადნენ, უფრო სწორედ სადაც მოხდა მათი შექმნა. შესაბამისად, ანუ ეს ადგილი არ იყო რაღაც განსაკუთრებით მოშორებული,. და საუბარი არის აი და ალბათ ედემის ბაღიდან 10, 15, 20, 50 კილომეტრზე ნომინალურად. რაც შეეხება კაენს, რომელიც პირველი მშენებელია, პირველი არქიტექტორია, პირველი ურბანისტია, შეიძლება ითქვას. იქ წერია, ბიბლიაშივე წერია, გამკვირვებია ძალიან ბევრი ადამიანის ამას რო ვერ ხედავს, რომ პირდაპირ, ანუ პირისპირ, ზოგან წერია აღმოსავლით, ზოგან წერია პირდაპირ, პირისპირ, იყო ქვეყანა ნოდი. ქართულ ბიბლიაში წერია ნაიდი და ზუსტად მაგ ადგილას არის ქვეყანა ნაირი, რომელიც არსებობდა შესაბამისად სწორედ მოსეს ეპოქაში. და მოსე ხმარობს ამ ადგილების დასახასიათებლად იმ ტერმინებს, რომლებიც მისობისოს არის, რომ მის ეპოქაში არის და არა მაგალითისათვის წარღვნის ეპოქაში და მანამდელ ეპოქაში, ხო? აქ ნაიდის ეპოქაში და ჩემი შეხედულებით ეხლა ეს აი ამ ორ თემაზე ვყოყმანობთ. ეს უნდა ყოფილიყო ქალაქი, წარღვნამდელი ქალაქი, უდავოდ წარღვნამდელი ქალაქი, ან ვანის ტბის ფსკერზე, რომელიც 250, 300, 350 მეტრის დონეზეა შესაბამისად სიღრმეში და დაფარულია დღეს. ანუ წარღვნისას ეს შეივსო, ამოივსო და დარჩა ეს ტაფობი. გეოლოგიური დასკვნებით არის მოცემული, რომ ოდესღაც იგი იყო მშრალი ადგილი, მშრალი ტაფობი, მთელი ვანის ტბის სიღრმე. ან ვანის ტბის ფსკერზე უნდა ყოფილიყო შესაბამისად, ან კიდე მაქვს ესეთი აზრი, მე დიდი იმედი მაქვს, რომ არქეოლოგიური გათხრები გაგრძელდება და ვინძლო ეს იყო ეს ქალაქი ანისი, ანუ სადაც არის ყარსი, ესეც აღმოსავლეთია, ესეც ნაიდის ქვეყანა, ესეც ნოდის, ანუ ნაირის ქვეყანა არის და ყარსის რაიონში არის ქალაქი ანისი. გამოვთქვავ მოკრძალებულ არს, რომ ანისი, ანის ქალაქი, ანუ პირველი ქალაქი, ამას ხო არ ნიშნავს და უეჭველი ეს ისეთი ადგილია და ისეთი ბუნებრივი ციხესიმაგრე არის, შეიძლება ითქვას, რომ უეჭველი ეს არის არა როგორც ეგრეთ წოდებულმა ბაგრატუნებმა დააარსეს აქა მე-9 საუკუნეში ქალაქი, არამედ ეს არის წარღვნამდელი და აი 50, 60, 70 საუკუნის ნაქალაქარი უეჭველი. რაც შეეხება შესაბამისად, რაც შეეხება ამ რეგიონს, აი უკვე მოგახსენეთ, რომ აი აქ იყო ედემის ბაღი, ხოლო აი ამ ადგილას შესაბამისად ცხოვრობს წარღვნამდელი ერი და იწყება რა წარღვნა, აი აქ არის უკვე კარდუ, პირველი კარდუ, პირველი ქალდეა. ეს არის არარატის მთა, სადაც შესაბამისად უკვე ჩერდება წარღვნის მერე კიდობანი, ანუ სადღაც შორს არ წასულან, სადღაც შორიდან არ მოსულან ესენი, თუნდაც იმ წარღვნის ეპოქაში, წარღვნის პერიოდში, მოგეხსენებათ კიდობანს საჭე არ ქონდა. არც არა, ღვთის განგებამ მიყვანა, ცხადია. შესაბამისად და სადღაც ძალიან დიდი ნავიგაცია მას არ ჭირდებოდა და ალბათ სადაც აიწია ეს წყლის ზედაპირზე, იქვე რო დაშრა წყალი, შესაბამისად იქვე სადღაც პორტუგალიიდან და მონღოლეთიდან და ავსტრალიიდან არ არიან მოსულები, აი ამ გემით, აი აქ ხდება ეს მოვლენები. შესაბამისად, ეს არის პირველი ქალდეა და უკვე ასევე ესეთი ცნობა არსებობს. ჩვენ რასაც მოგცემთ წინა აი ამ შესაბამისად დასკვნებს, ზოგან გეტყვით, რომ ეს ჩვენი წარმოსახვა არის, როგორც ეხლა მე ვეძებ მაგალითისათვის ან ვანის ტბის ფსკერზე, ან ანისის ადგილას, შესაბამისად 80 არა, 76 საუკუნის ქალაქს. ანალოგიურად აი ესენი არის ჩვენი მიგნებები. ხოლო დანარჩენი რაც მოგახსენეთ, აი გეგამ რაზედაც ისაუბრა და მე რასაც გეუბნებით, რომელიმე ძალიან საპატიო წიგნში წერია, ან წმინდა წერილში წერია, წარმოგიდგენიათ რა დონეზეა საუბარი. აი მაგალითისათვის არის ესეთი ცნობა, რომ წარღვნის შემდგომ მიეცა მითითება, სწავლება, ღვთისგან გამოცხადება სემს და მან ამოაბრძანა ადამიანის ძვლები, წმინდა ნაწილები და მითითებით, ცხადია ღვთიური მითითებით, იგი გადაბრძანებულ, გადასვენებულ იქნა. გოლგოთაზე. სადაც მოხდა მაცხოვრის ჯვარცმა. სადაც მოხდა მაცხოვრის ჯვარცმა, ეს ყველა მიცის. ღვთის განგებულებით ესე განისაზღვრა. ეს გააკეთა სემმა. სემმა. აქედან გამომდინარე უკვე უნდა ვიგულისხმოთ შესაბამისად, რომ აი ხო მოხდა ეს შესაბამისად ისტორიული მოვლენა. ისევ აქ ცხოვრობს, იპოვნა ედემის ბაღის მიმდებარედ. ეს ცნობები ყველაფერი ნოესგან არის მიცემული და წარღვნამდელი ადამიანები არიან ნოე და მისი მეუღლე და ღმერთისგან აქვთ ეს ცნობები. ყველა, აი მაგალითად ყველა ლოგიკა ცალკე გვეუბნება და ასევე დიდი მეცნიერი არის და დიდი ეკლესიოლოგი პეტრე სოლიარსკი. იგი წერს, რომ ყველანი ეს ხალხები აი ამ მდინარეებს დაუყვნენ და სწორედ რომ შესაბამისად ევფრატის მეშვეობით იქნება დაღმა წამოსული ევფრატის ნაპირზე ან თვითონ ევფრატის დინების დახმარებით იქნება წამოსული სემი, დაღმა, დაღმა, დაღმა. და ვინძლო კი არა, სავარაუდოდ მათ წამოყვებოდა, თვითონ სემს წამოყვებოდა მისი შვილიშვილი არფაქსადი და მისი შვილი სალა, რომლებიც უკვე შეიძლება ითქვას, რომ მეორე თაობაში ნოეს შვილიშვილი არის არფაქსადი, ისინიც მოდიან ევფრატის დაბლა დინებით, აქვთ სწავლება, მითითება, რომ აი ამდენი მანძილის გავლის შემდგომ, აი ამდენი დროის გავლის შემდგომ თუ ამ მდინარეს დაუყვები დაღმა, მიხვალ წარღვნამდელ გრანდიოზულ ნაქალაქარამდე, გრანდიოზულ ქალაქამდე და სადაც დიდებული საცხოვრისია, დიდებული ნაგებობებია, დიდებული გარემოა. ჩამოვიდნენ და რას ხედავენ? წარმოვიდგინეთ, ეს არის როგორც მაგალითად დღეს არის და როგორც 50 წლის წინ იყო და 30 წლის წინ იყო, სრულიად ლამით, ქვიშით დაფარული მიდამოები, სადაც არის დღევანდელი ქალაქი შანლი-ურფა. დღევანდელი ქალაქი შანლი-ურფა და ხო ის საოცრება, რომ სრულიად არაფერი რო არ ჩანდა, სულ რაღაც 30 წლის წინ იქ აღმოაჩინეს ჯერ გობეკლი ტეფე, რომელზედაც მეცნიერები ამბობენ, რომ ეს არის ჩვენ წელთა აღრიცხვამდე 90 საუკუნის წინანდელი შესაბამისად ძეგლი, თუმცაღა ჩვენ ვამბობთ, რომ ეს არის ჩვენ წელთა აღრიცხვამდე 55 საუკუნის, 56 საუკუნის ძეგლი მაქსიმუმ და რო აღმოჩნდა ეს, ოროსნებმა თქვეს, რომ ალბათო აი ამ ქალაქსო დასაფარათო მიწა მიაყარესო და დაფარულიაო და ეხლა სულ რაღაც 2 წლის წინ, 3 წლის წინ, 5 წლის წინ და ერთი თვის წინ და ასე შემდეგ აღმოჩნდა ასეთივე ქალაქი დაახლოებით 12. ეს არის იხილეთ კარახანტეპე, ეს არის სებარიუქი და იქვე არის გურჯუტეპე და ამბობენ რომ 12, 13, 15, ვინძლო 20 იგივე ძეგლი ვიპოვოთო, როგორიც არის გობეკლი ტეპე. მაგრამ რო ჩამობრძანდა აქ არფაქსადი, შესაბამისად ნახა რომ იქ არაფერი არ არის და მითითება ქონდა რომ იქ უნდა გაეგრძელებინა ცხოვრება, შესაბამისად შიშველ მიწაზე, ტიტველ მიწაზე, შესაბამისად, სადაც არანაირი ნაგებობა არ ჩანდა, აფუძნებს ქალაქ ურს და აი აქ არის ქალდეას ური. აი აქ არის ქალდეას ური, სადაც ნოედან მეათე თაობაში იბადება უკვე აბრაამი, გრანდიოზული ადამიანი, საკაცობრიო ადამიანი, უამრავი ერის მამა. აი აქ არის შესაბამისად ქალდეა და რაც შეეხება კიდე რო დავუბრუნდეთ აი ეს არის მეორე ქალდეა, პირველი ქალდეა არის არარატის მთის გარშემო. ამ ქალდეამ ჩვენ ბევრჯერ ვისაუბრეთ, გააჩინა 5-6 ქალდეა. ერთი ტრაპიზონის სამხრეთით, ერთი ქართლშიც, სადაც უამრავი შესაბამისად ასეთი ტოპონიმი გვაქვს, ერთი ურმიის სამხრეთში, ერთი ვანის ტბის სამხრეთში, ასე შემდეგ, საოცარი გავრცობა ნახა ამ სიტყვამ და ჩვენ გვაქვს რა მცხეთური ხელნაწერი, ყველა ობიექტური ადამიანი და ყველა მეცნიერი და ყველა სასულიერო პირი თვლის, რომ ეს არის ორიგინალის ტოლფასი ბიბლია, ღმერთის წყალობაა, რომ ჩვენ ეს წიგნი გვაქვს. ორიგინალის ტოლფასი ბიბლია და აი ყველა დანარჩენი თარგმანი, ეს იქნება მაგალითისათვის ძველი წელთაღრიცხვის მეორე, მესამე საუკუნეში წარმოგიდგენიათ ნათარგმნი სეპტუაგინტა, ეს არის მესამე, მეოთხე საუკუნეში ნათარგმნი ლათინური ბიბლია, თუ სხვები, აი რუსული მაგალითისათვის წმინდა კირილესა და მეთოდეს მიერ თარგმნილი ბიბლია, მასორეტული ტექსტები, ანუ ებრაული ბიბლია, რომელიც მეშვიდე, მერვე, მეცხრე საუკუნის არის აი ეხლა ჩვენი წელთაღრიცხვით. ყველანი ჩვენ იმაში გვეხმარება, რომ აი ეს მთარგმნელები, როგორც განმმარტებლები, ეგრე გვეხმარებიან. რომ მაგალითისათვის რო არის ნახსენები ერთ ბიბლიაში სიტყვა ეთიოპია, იქვეა ნახსენები ქუში, იქვეა ნახსენები ქუში და ეს შესაბამისად ხვდებით, რომ სინონიმებია. იმის და მიუხედავად, რომ ორი სხვადასხვა ეტიმოლოგიის მქონე სიტყვაა. აი აქ მაგალითად რო არის ხავილა, იქვე არის ბევრ ბიბლიაში ნახსენები ევლატი, ეგრევე ვხვდებით, რომ ეს სინონიმებია. და აი მსგავსი სინონიმების მიხედვით უკვე წარმოდგენა შეგვექმნა, რომ ესეთი რუკა შეგვექმნა მე და გეგას, რომელიც ასევე მინდა ვინმე ვსთხოვო, რომ გადააქციოს კარგ ელექტრონულ თვალსაჩინო რუკად. ასევე მაგალითისათვის ბევრ სხვადასხვა ბიბლიაში აი მთარგმნელები, გენიოსი ადამიანები, ზოგი სულიწმინდით დაჯილდოებული და ზოგი დიდი მკვლევარი და მეცნიერი სხვადასხვა ენაზე რო თარგმნიდა, ის შესაბამისად სინონიმებს იყენებდა და ამან მიგვახვედრა ზოგან მაგალითად კაპოეტია ნახსენები, ზოგან ონიქსი, ზოგან ქვაიმწვანე, ზოგან მალაქიტი და უკვე შეგვექმნა შთაბეჭდილება, რომ აი როდესაც აი ამ ქვეყანას განსაკუთრებით ახასიათებს ჩვენ სამშობლოს, დაიენს, ედენს, ხალიბეთს, ტაო-კლარჯეთს განსაკუთრებით ახასიათებს შესაბამისად მოსე წინასწარმეტყველი. აი აქ არის უამრავი საბადო კაპოეტისა და მწვანე ქვისა და მალაქიტისა და ყველაფერი იძებნება. აქ არის ოქრო დიდებული, ოქროს საბადოები, ესეთი დიდი რაოდენობის ოქრო ისტორიულ ქართულ მიწებზე არსად არ არის. არც სვანეთში, არც იმერეთში, არც კაზრეთში, არც არსად აი ეს არის საოცარი, მდინარეებს მოაქვთ კარგი ოქრო, ბევრი ოქრო, დიდებული ოქრო და აი აქ არის ასევე ანთრაკი, მური, ბდელიუმი, ჩვენ ჩავთვალეთ, რომ ანთრაკი არის შესაბამისად ხან ფისი, ანუ სამყეს ფისი, ანუ სურნელოვანი ფისი შეიძლება ითქვას, რომელიც როგორც ქარვა, ანუ ბრჭყალებში იანტარ, მაგრდება და მერე თვლად გადაიქცევა. ასე რომ ზოგი რო ამბობს, რომ ეს არის თვალი, მყარი სხეული, ანუ ქვა, ძვირფასი ქვა, იგი მანამდე არის სურნელოვანი და მოგეხსენებათ ეს რა რეგიონია, როგორი ეთერზეთების ქვეყანაა. მგონი არაფერი არ გამომრჩენია. შესაბამისად იმის დასახასიათებლად, რომ აი სად განვითარდა ეს მოვლენები, რა არის კაცობრიობის საფუძველი და ტოლობას დავსვავ ქართველი ერის საფუძველი და რის ჩამოჭრაზე იყო საუბარი ქართველი ერისაგან და მე ერთსაც დავამატებ ეხლა მოგახსენებთ რა, ყველას თავისი შეხედულება აქვს. ყველა მიცის ჩემო გეგა უკვე, რომ 1943 წელს გამოშვებული საქართველოს ისტორიის წიგნი მასიურად გაანადგურეს. ხო ამაზე უკვე ძალიან ბევრი ლაპარაკობს. ძალიან ბევრი ლაპარაკობს, მასიურად გაანადგურეს. კარგად გამიგეთ, ძალიან ბევრი ლაპარაკობს, შევთანხმდით. და უბედურება რაში მდგომარეობს ეხლა, იცით? იმის და მიუხედავად, რომ ძალიან ბევრი ლაპარაკობს. მოგეხსენებათ მანამდე ვინც მაინც რაღაც დონეზე არ იცის, ვიტყვი, რომ ივანე ჯავახიშვილი უკვე გარდაცვლილია, მაგრამ მთავარი ავტორი არის იგი აი ამ წიგნისა, ივანე ჯავახიშვილი, ჯანაშია, ბერძენიშვილი, ავტორები ამ წიგნისა, 40 წელში რო გარდაიცვალა დიდი ივანე, 53-ში გამოსცეს და უკვე 46-ში, 47-ში, 48-ში მასიურად გაანადგურეს და 35000 იყო ტირაჟი და გადარჩა სულ რაღაც 8-9 ეგზემპლარი. ეხლა ამ წიგნის ელექტრონული ვერსია არსებობს და ნებისმიერ ადამიანს შეუძლია წაიკითხოს და ალბათ უამრავმა წაიკითხა ეს წიგნი და ყველას ვეკითხები. აი თქვენც გეკითხებით ეხლა, თუმცაღა პასუხსაც ეხლავე მოგახსენებთ რა. რა იყო მიზეზი ამ წიგნის ამოღებისა, დაქცევისა, დახვრეტისა, მე დახვრეტილი მინახავს ეს წიგნი, აი ესე დირაკოლით ბურღით რო არის ჩახვრეტილი, აი ესე როგორც ნივთმტკიცება, ალბათ ძაფი იყო გაბმული,. თუ ბაწარი და დაპატიმრებული იყო წიგნი, შეიძლება ითქვას, რა არის მიზეზი იმისა, რომ ეს წიგნი ესე ამოიღეს და ფაქტობრივად მერე 48-ში თავიდან გამოსცეს ამ წიგნის 99% გეგა. 99% იგივე ავტორები, ჯავახიშვილი, ჯანაშია, ბერძენიშვილი და ეს 1948 წელს გამოცემული წიგნი უამრავია ბუკინისტებთან და 15 ლარი, 20 ლარი ღირს. სულ თუ კარგი შენახულია, შეიძლება 30 ლარი ღირდეს, უამრავი, არ შეიძლება ითქვას, რომ გადარჩა ის გამოცემა და რა არის მიზეზი და მიზეზი არის ის, რომ მეოთხე, მეხუთე გვერდზე ჩნდება სიტყვა კარდუ. სიტყვა ქალდეა. სიტყვა ძირძველობა, სიტყვა პირველობა და ასე შემდეგ და ეს ვერ აიტანა, მთელმა კაცობრიობამ ვერ აიტანა, კარგად გამიგეთ. დაწყებული თბილისში მცხოვრებმა, გაგრძელებული მოსკოვში მცხოვრებმა და ქვეყნებს, დედაქალაქებს და ერებს ეხლა აღარ ჩამოვთვლი. ჩვენ ყველა გვიყვარს, მე და გეგას, ღმერთმა დალოცოს ყველა ერი მშვიდობიანი, კეთილის მყოფელი, ჩვენი მეგობარი ყველა ერი ღმერთმა დალოცოს, ღმერთმა გადაარჩინოს საქართველო. რას დაამატებდი გეგა? ხო, ისე უნდა კარგად გავიაზროთ, აი სწორედ ეხლა რაზეც ბოლოს ნუგზარმა ისაუბრა ეს ქალდეა, ანუ რატომ, ხო? ყველაფერს უნდა დაესვას კითხვა რატომ, რისთვის, ანუ შედეგი ის რაც დგება, რაღაცა მიზეზიდან გამომდინარე არის განპირობებული, ანუ ყველაფერს აქვს თავისი მიზეზი და მიზეზშედეგობრივია. რატომ გამოგვიცხადეს ეს ბრძოლა, რას უპირისპირდებოდა, რას ებრძოდა ჩვენს ისტორიაში, ხო? ნუ ერთი იმაზე ვთანხმდებით, რომ ისტორიულად და ისტორიას ჩვენს ებრძოდნენ და აყალბებდნენ, ხო, ამას ვლაპარაკობთ, მაგრამ იმას ჩვენ არ გვიყალბებდნენ, მაგალითად, რომ ესე იგი თბილისი ვინ იპოვა, ხო, ესე იგი და ვახტანგ გორგასალმა თუ იმან რა ქვია, სიტყვაზე დავით კურაპალატმა, ანუ ხა სიტყვაზე. ხო, სიტყვაზე ამას სრულიად ისე ვამბობ რა, ეს არ არის მნიშვნელოვანი საკითხი იმპერიისთვის და მტრისთვის. და ეს, რაზეც ეხლა ვილაპარაკეთ, აი ზუსტად ეს არის ყველაზე მთავარი, ყველაფრის საწყისი, ანუ აი ეს, სად დაიწყო კაცობრიობის ისტორია, რა არის კაცობრიობის ბიბლიური ისტორიის სათავე, ბიბლიური ისტორიის ფუძე და საფუძველი და აკვანი და რა კავშირშია ეს საქართველოსთან. აი რას ებრძვის მტერი? უპირველეს ყოვლისა ცხადია ეშმაკი და უხილავი მტერი. ეხლა ვისაც ეშმაკის არსებობის არ ჯერა და ვისაც უხილავი ინფერნალური ძალების არსებობის არ ჯერა, ის საერთოდ მოგვისმენს თუ არ მოგვისმენს, ეხლა დიდი მნიშვნელობა არ ექნება თუ არ დაიჯერებს იმას, რაზეც ჩვენ ვლაპარაკობთ, მაგრამ სულიერებას რო თავი დავანებოთ, მეცნიერებაც ხო არსებობს, კაცო და ბოროტი მეცნიერები არიან, რომელსაც უნდა რაღაცა ჩამოგაჭრას. და აი სწორედ ამიტომ რა, რომ აი ამას ებრძვის ეს ყველა ეს ძალა, ეს ყველა ორგანიზაცია, ეს სახელმწიფოები, იმპერიული წარმონაქმნები, ყველა ეს ძალები გაერთიანებული არიან აი იმ საწყისების წინააღმდეგ, რაზეც ჩვენ ვისაუბრეთ და ისევ ვიმეორებ მე ნუგზარის თხოვნას, რაზეც ილაპარაკა, რომ ვაქციოთ ეს წიგნად. ეხლა ჩვენ ჩვენი რესურსებიდან გამომდინარე, ჩვენი საქმიანობებიდან გამომდინარე, ეხლა მე მოგეხსენებათ პოლიტიკურ აქტივობაშიც ვარ, გარდა იმისა, რომ აი ამ ისტორიის შემსწავლელი საქმიანობა არის ჩემი ერთ-ერთი მთავარი, ესე იგი შინაგანი მოწოდება, თუ შეიძლება ასე ითქვას. ღმერთმა ისე მოაქციოს საქმე, რომ თავიდან ბოლომდე მეცნიერებაში და კვლევაში გადაე. ეს ყველაფერი ჩვენ ბევრი საქმე გვაქვს, ბევრი სხვა დანარჩენი კიდე რაც არის მთელი რიგი ცხოვრებისეული. ხო და თუ ვიღაცეები გამოჩნდებით, ღმერთმა დაგლოცოთ, გაკურთხოთ და გამოგვეხმაურეთ, რომ ეს ყველაფერი ვაქციოთ წიგნად და მივცეთ წიგნის ფორმა. აი ამ თხოვნაში და ამ მოწოდებაში მე ნუგზარს ვუერთდები და ვაგრძელებ მასთან ერთად ამ პათოსს. დიდი მადლობა მეგობრობისათვის, თანადგომისათვის, იმისათვის, რომ აი ჩვენთან ერთად ხართ ხოლმე ერთი საათი, აი ამ ეს თემები გაინტერესებთ და იბრძვით ყველაფერს დებთ, რომ საქართველოში უკეთესობა იყოს ოჯახის დონეზე, სოფლის დონეზე, ეროვნულ დონეზე, სამეცნიერო დონეზე. ღმერთმა დაგლოცოთ, გაგახაროთ ღმერთმა. წყალობა და მადლი გიმრავლოთ უფალმა ჩვენმა გაიხარეთ.